სვა მოსვლის მიღმა დარჩენილი სახელმწიფო არის გადაცემის შემდეგი ჰეშტეგი 11 იანვარს სოციალურ ქსელში გავრცელდა წერილი ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკიდან წასვლის შესახებ კარგი გუნდი დავაკომპლექტე ღირსეულ გუნდს ვტოვებ ამგვარი ფრაზა უხვად იყო ივანიშვილთან ინტერვიუში ინტერვიუს საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერით გავიდა ადამიანი რომელიც არანაირ სახელმწიფო თანამდებობას არ იკავებდა თან ამგვარი შეფასებით დაგვემშვიდობა და იმავდროულად გვითხრა რომ არაფორმალური მართვალი მაინც არ ყოფილა და რომ ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ რჩევა კონსულტაციის ფორმატი იყო. საქართველოს პოლიტიკური ცხოვრება ფაქტობრივად ერთი ადამიანის წასვლა მოსვლაზე ზეა დაშენებული და ისიც ისეთი ადამიანის რომელიც არანაირ პოლიტიკურ პასუხისმგებლობას არ იღებს საკუთარ თავზე. პრაქტიკულად სოციალური თუ ეკონომიკური ყველა პრობლემის მიზეზი მისთვის წარსულშია. გადამისამართებული ამ თემაზე საუბარს ჩვენ ლეონ ლორთქიფანიძესთან ერთად პოლიტოლოგთან გავაგზავნებთ, ის იქნება ჩვენი დღევანდელი Skype სტუმარი. ლევან, მოგესალმებით პირველ რიგში მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. ლევან, მოგესალმებით. მოგესალმებით, ცოტა შორიდან მესმის თქვენი ხმა, მაგრამ ისმის მაინც. დიახ, ლევან, შევეცდებით გაგაგონოთ ჩვენი ხმა და ჩვენი კითხვები თუ რა საკითხები გვაინტერესებს აღნიშნულ განცხადებასთან მოვლენასთან მიმართებით. ერთ-ერთი მთავარი განცხადება იყო იმის შესახებ, რომ ბიძინა ივანიშვილმა მისია შეასრულა, როგორც განცხადებაში, წერილში, ასევე ინტერვიუს ფარგლებში არაერთი მიღწევის და წარმატების შესახებ ისაუბრა და ერთ-ერთი მთავარი მიღწევა, როგორც თვითონ დაასახელა, იყო ნაციონალური მოძრაობის ერთგვარად განდევნა პოლიტიკური ველიდან. თქვენ როგორ შეაფასებთ ამგვარ ფორმულირებას, მისია, რომელიც შეასრულა, რა შეიძლება ჩაითვალოს მიღწევად და რა საპირისპიროდ, ასე ვთქვათ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოსალმები თქვენს ტელემაყურებელს. მიღწევები, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილს აქვს და რაღაცებისთვის ჩვენ, რა თქმა უნდა, მადლობელი უნდა ვიყოთ. მისი უბადურები არ უნდა გამოვდგეთ. მე მაგალითად მადლიერი ვარ ბიძინა ივანიშვილის, რომ მიუხედავად უამრავი ხარვეძისა, მისი მართველობის პერიოდში საქართველოში ომი არ ყოფილა. ბორდერიზაცია იყო, საშინელებები იყო, მაგრამ ჩვენ რომელიმე ომის ნაწილი არ გავხდაროთ და მშვიდობით გამოვიარეთ ეს მთელი პერიოდი. და არის კიდევ რაღაცეები, რისთვისაც ჩვენ მადლობა შეგვიძლია გადავუხადოთ, მაგრამ აუცილებლად უნდა შევეწინააღმდეგოთ, თქვათ, მის მტკიცებას, რომ სტრატეგიულ მიზნებს მიაღწია. დიახ, ბატონ ივანიშვილი, როდესაც მოვიდა ხელისუფლებაში, მან თქვა, რომ ორი მიზანი მაქვს, მე თავის პირველ წერილში თქვა ეს ყველაფერი, რომ აი ნაციონალური მოძრაობა მოვაშორო ხელისუფლებიდან და საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე შევუწყო ხელი. მაგრამ ეს იყო პირველ წერილში. პირველი წერილის შემდეგ მან აწარმოა საარჩევნო კამპანია. იყო ხელისუფლებაში რამდენჯერმე მოსული. გვითხრა, რომ 4 წელიწადში გავაოცებთ მსოფლიოს. გვითხრა, რომ სიღარიბეს დავძლევთ. იყო საუბარი უფასო ფულზე, იყო საუბარი კომუნალური გადასახადების შემცირებაზე და უამრავი დაპირება გასცა მან თავისი პირველი წერილის შემდეგ. უამრავი ვალდებულება აიღო მან საკუთარ თავზე და სამწუხაროდ ამ ვალდებულებებიდან არაფერი არ არის ხო შესრულებული. და პირიქით ის პროგრამებზე შემდეგ გითხრეს, რომ ეგო წინა საარჩევნო რაღაცა ფანდები იყო და მოგატყუეთ პირდაპირო ესე გეუბნებიან. ასე რომ ესე არ გამოვა და არ გამოუვა ბატონ ივანიშვილს, რომ თვითონ ვიღაც გვიმრაძებთან და ვიღაცებთან ამტკიცოს, რომ აი მე ყველაფერს მივაღწია და ჩვენც თავი დავუქნიოთ. ნამდვილად ასე არ ხო? რა შეხება ნაციონალური მოძრაობის განდევნაზე მკითხეთ, ესე იგი ნაციონალური მოძრაობა გახსოვთ თქვენ 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში აიღო ძლივს 20%. იმის შემდეგ ნაციონალური მოძრაობა გახდა 5 წალი საქართველოსში, მისი განაყოფი ანასხლეტი პარტიები გამოჩნდა საქართველოს ასპარეზზე და ისინი ჯამში დღეს იღებენ დაახლოებით 50%-ამდე ხმას. არაფერიც არ გამქრალა. ისიც აქ არის, აქ ფუნქციონირებს, გაძლიერებულია. ბატონ ივანიშვილსაც შეეძლო ამ პარტიის, ასე ვთქვათ, მარგინალიზება, შევიწროვება, შეეძლო ხელისუფლების ადამიანს. დიახ, აი თქვენს პარალელურად ეხა გადიოდა კადრები და უცებ მინდა კითხოთ, ეს იყო აი დასაწყისი, ხო, ცოტა უკან გადმოვინაცლოთ, აი კოჰაბიტაციის პერიოდი, ვთქვათ, ხელისუფლების გადაბარება და ჩვენ დავინახეთ, რომ მაშინ ქართული ოცნება და ხედავდით ჩვენ კოალიციურ გაერთიანებას, სადაც სხვადასხვა მრავალფეროვანი შეიძლება თქვათ ჭრელი სხვადასხვა პარტიებით ერთობა იყო, თუმცა წლების შემდეგ ეს ყველაფერი, ეს ერთობა, ეს მრავალფეროვნება
გადაიქცა და ყველამ დაინახა, რომ თითქოს რაღაც ერთგვაროვან ერთ ადამიანზე დაფუძნებულ გაერთიანებად ვიხილეთ, ხო? ჩვენ თქვენთან მაყურებელსაც შევახსენებთ, არაერთხელ გვისაუბრია ზოგადად საქართველოში და არამხოლოდ საქართველოში, აი პარტიული ცხოვრების განვითარების თუნდაც შესახებ, როგორც ჩვენს რეგიონში და არამხოლოდ, და გვაინტერესებს რა გახდა ამის მიზეზი, ის მრავალფეროვნება, რაც თავიდან დაიწყო, ის ერთიანობა, რატო დავიდა საბოლოო ჯამში ერთ ვერტიკალამდე, ბიძინა ივანიშვილამდე და რამ განსაზღვრა რა პოლიტიკურმა, პოლიტიკურ ცხოვრება, აი ესეთ სივიწროვეში რით მივიდა. დიდი მადლობა. დიახ, ეს რო აღნიშნეთ ერთპარტიულობის ამბავი, ესეც შევახსენოთ, მოდით, ბიძინა ივანიშვილსაც და ჩვენს ტელემაყურებელსაც, რომ წარმოიდგინეთ, რომ ქართული ოცნება ფლობდა საპარლამენტო უმრავლესობას, საკონსტიტუციო უმრავლესობის რანგში. ხო, ქართული ოცნება აკონტროლებდა ყველა გამგეობას საქართველოში, მთელს ადგილობრივ თვითმართველობას. ქართულმა ოცნებამ გააკონტროლა მთელი სასამართლო სექტორი. აღმასრულებელი ხელისუფლებაში ისინი იყვნენ და ივანიშვილის პროტეჟეები იყვნენ, ხომ? ამხელა ფინანსური კაპიტალი და საერთაშორისო კავშირები, ხომ? ფინანსურ ელიტებთან ზურგს უმაგრებდა ბატონ ივანიშვილს და ამხელა ძალაუფლების მიუხედავად ის დღეს გვეუბნება, რომ მთავარი სტრატეგიული მიზანი ჩემი იყო, რომ ხელისუფლება შემეცვალა და აი იმას მივახციე და კმაყოფილი. ანუ ეს ამხელა ძალაუფლებას ხაზი უნდა გაუსვათ და როგორ მიდის გამარჯვებული პოლიტიკიდან, აი ეს ცოტა საკითხავია და ცოტა უფრო, როდესაც ესეთი შესაძლებლობები გაქვთ და ესე მცირე მიზანს აღწევ, ცოტა უხერხულად უნდა გწნობდე თავს. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, რატო დავიდა ერთ ადამიანზე საბოლოოდ ყველაფერი? იმიტომ რომ თავიდან ეს ყველანაირი კოალიციები და ასე შემდეგ იყო ძალიან ფაცადური. არავის შიგნით უფლება არ ქონდა ხმის ამოღების. თქვენ გახსოვთ ეს ოპოზიციონერი პოლიტიკოსები, როდესაც იყვნენ ქართულ ოცნებაში, დიდად დავიანთი კრიტიკით და აქტიურობით არ გამოირჩეოდნენ. შეუძლებელია მართვა ბიძინა ივანიშვილი, სადაც არის იქ მლიქნელობის, ქვეშევდომობის გარეშე, ამ კაცს უყვარდა ესეთი სისტემის შექმნა, სადაც ყველა მას ემორჩილებოდა და ვინც დაგვიტოვა მემკვიდრედ, ესეც ამაზე მიანიშნებს შესაძლებლობას. ლევან, სხვადასხვაგვარად შეფასდა ივანიშვილის პოლიტიკიდან წასვლის მორიგი, ასე ვთქვათ, შემთხვევა. ის შეფასდა როგორც შეიძლება შევაფასოთ თქვენთან, რომ მიმოვიხილოთ უფრო დეტალურად. შეიძლება იყოს ეს პასუხისმგებლობისგან, მარცხისგან გაქცევის მცდელობა, თუ უნდა ვივარაუდოთ, რომ პოლიტიკაში ამოწურა, ასე ვთქვათ, თავისი რესურსი. რა შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში, რომელი ვერსია შეიძლება იყოს ლოგიკური და თანმიმდევრული? მე ვფიქრობ, რომ ბატონ ივანიშვილი იბრძვის თავისი კომფორტისთვის. ამ კაცს უყვარს კარჩაკეტილი ცხოვრება, არ უნდა არაფერზე პასუხისმგებლობის აღება დამატებით, უნდა თავისთვის მშვიდად ცხოვრება, არ უნდა რომ მიკროფონი მიუშვიროთ, როცა სადმე პანაშვიძე მივა და შევეკითხოთ ქვეყანაში, რომ შეიქმნა ესეთი მდგომარეობა, ამაზე პასუხისმგებლობას გრძნობთ თუ არა. ანუ ბიძინა ივანიშვილი არის დღეს უსაფრთხოდ საქართველოში, ყოველ შემთხვევაში საქართველოში მის ბიზნესს, მის საქმიანობას არ ემუქრება საფრთხე, ვერავინ მას ვერ შეაწუხებს, უბატონოთ მას სიტყვას ვერავინ ვერ გასცემს. ასე რომ რა თუნდა მას დამატებითი თავსატეხი, რომ ვიღაც თქვათ აჭარაში, რომელიღაცა სოფელში მას თხოვდეს თავისი სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებას, გზის დაგებას და ასე შემდეგ. თვითონ არის უსაფრთხოდ, ეხლა უნდა რომ შვიდათ იყოს და არაფერზე პასუხისმგებლობა არ ეკისრებოდეს და შესანიშნავად მოახერხებს ამას. უკვე გავა პოლიტიკური ველიდან, აღარაფერში აღარ ჩაერევა, როგორც თქვა, ნუღაც დამირეკავთ, ნუღაც შემაწუხებთ და მოკლედ როგორც პილატემ დაიბანა ხელი თავის დროზე, ასე აქ დაბანილი ელი პატონ ივანიშვილ საქართველოს. დიახ, ლევან, ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, ხო ჩვენ ვახსენეთ ინტერვიუ, ხო, რომელიც გავიდა საზოგადო მოძღვრების ეთერით და და ამ ინტერვიუს შემდეგ ძალიან ბევრი ცოტა ხმამაღლა თუ შეიძლება რა. დიახ, აუცილებლად შევეცდები. მოკლედ ვახსენეთ ინტერვიუ, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა მოკლედ წასვლა დაანონსა ამ ინტერვიუთი და ის მოკლედ ძალიან ბევრს საუბრობდა იმაში, რომ ფაქტობრივად რაღაცეებში არც კი ერეოდა, საუბრობდა ადამიანებზე, საუბრობდა გუნდის სიძლიერეზე, საუბრობდა თუნდაც ქართული ოცნების ამ გვარი ფორმირების სიძლიერეზე, რომ მათ შეუძლიათ 4-5 წელიწადი კიდევ მოკლედ მოწოდების სიმაღლეზე იყოს, ხო? საზოგადოებამ ბევრმა გაიგო, რომ ნუ გააკეთა თავისი საქმე და წავიდა, თუმცა თქვენი შეფასება გვაინტერესებს, ხო?
ამ შემთხვევაში მე ფორმალურობას და თქვა არაფორმალურობას ვდებ სასწორო შეიძლება ითქვას ეს წასვლა ნიშნავს იმას რომ საერთო წავიდა თუ უბრალოდ ეს ფორმალური პასუხისგებლობები მოიცილა თავიდან და შეიძლება რომ თუნდაც თეატრის უკან ის ჭყალებში შეიძლება ითქვას ამ ყველაფერს მაინც როგორც ოსტატი როგორც ისე უნდა და შეაკეთებდეს იცით რა არის მე ნაწილობრივ უკვე გიპასუხეთ ამ კითხვაზე მე ვფიქრობ რომ ბიძინა ივანიშვილს პირადად ვინმე თუ შეაწუხებს პოლიტიკური სპექტრიდან პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით მას პირადად თუ შეექმნა რაიმე საფრთხე პირადად თუ აღმოჩნდა რაიმე უკმაყოფილო მის ქონებას თუ შეექმნა საფრთხე და ასე შემდეგ ის ჩაერევა პოლიტიკაში საკუთარ უსაფრთხოების ნორმებს აღადგენს დაამშვიდებს სიტუაციას და ისევ წავა ხო ანუ ის არ ჩაერევა პოლიტიკაში ჩვენ რო გვიჭირს ის გამო არ ჩაერევა პოლიტიკაში ჩვენს ქვეყანას პოლიტიკურად თუ რაიმე გადაწყვეტილების მიღება სჭირდება. ერთადერთი შემთხვევა, როდესაც შეიძლება იგი კიდევ გააქტიურდეს, ეს არის მისი პირადი ინტერესები. ასე რომ ჩვენ ახლა გვაქვს საქმე განიდებასთან პოლიტიკური ველისგან, მაგრამ ბუნებრივია ყველა ადამიანი, ვინც მან დატოვა პოლიტიკურ სისტემაში მის წინაში არის ანგარიშვალდებული. ზოგი მისი პირადი დიახლევან პოლიტიკურ მემკვიდრეობად. პირადი დაცვის უფროსია და ასე შემდეგ. ასე რომ ბიძინა ივანიშვილმა თავისი საქმე გააკეთა. თვითონ შესანიშნავად იქნება ეხლა და თუ მის კარგად ყოფნას ვინმე დაემუქრება, გააქტიურდება და შეიძლება ამისთვის ტელევიზიაში გამოჩენაც არ იყოს საჭირო თავის სხვა ბერკეტებს აამოქმედებს და დანარჩენი უნდა შეგვისრულოს ასე ვთქვათ ის დაპირებები. ლევან, ასევე საინტერესოა როგორ აფასებს ბატონი ბიძინა ყველა იმ პრობლემას, რაც დღესაც პრობლემად რჩება, პოლიტიკურ მემკვიდრეობას უწოდებს ყოველივეს დღესდღეობით, რაც არის ჩვენი რეალური სოციალური მდგომარეობა, განათლებაზე ხელმისაწვდომობა, ჯანდაცვის სისტემა, ისევ და ისევ სიღარიბე თუ სხვა სახის სოციალური გამოწვევები. თავად რა სახის პოლიტიკური მემკვიდრეობა დატოვა რომ შევაჯამოთ? დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. თვითონ ბატონ ივანიშვილი როგორც ჩანს ძალიან გულწრფელია თავისი შეფასებების დროს. ის არ იტყუება. მისი აზრით, რაც მან გააკეთა, ეს იყო მაქსიმუმი, რაც საქართველოს შეიძლება გააკეთდეს. მას არ აქვს წმენა საქართველოს მოქალაქეების, მას არ აქვს წმენა, რომ ოდესმე საქართველოს შეიძლება გამოვიდეს, თქვა, ავითარებიდან. ან აქვს წმენა და გონია, რომ ეს მაინც და მაინც 200 წლის მერე უნდა მოხდეს და დღეს და აქ და ახლა არ უნდა მოხდეს. ხო, ანუ ამ ყველაფერს იგი უწოდებს ობიექტურ ვითარებას და მოკლედ ძალიან კმაყოფილია შექმნილი ვითარებით. რაც შეეხება მის მემკვიდრეობას, მისი მემკვიდრეობა ძალიან დიდია, მაგრამ მე მისი ინტერვიუს ერთი ფრაზიდან შევაფასებდი აი ამ მემკვიდრეობის საკითხს. მან ინტერვიუში თქვა, რომ ოდესმეო, ცოტახანშიო, ალბათო გამოჩდებიანო ქართულ პოლიტიკურ სივრცეშიო ადამიანებიო, რომელიცო თავიანთი განათლებით, ინტელექტით და კეთილსინდისიერებითო მიაღწევენ შედეგსო და ქართულ ოცნებას ჩაანაცვლებენო, ხო? ეს ძალიან ოპტიმიستური, ასე თქვათ, ვარაუდია, მაგრამ ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა ყველაფერი იმისთვის, რომ ქართულ პოლიტიკურ სივრცეში არფასობდეს ინტელექტი, არფასობდეს განათლება, არფასობდეს კეთილსინდისიერება, მან შექმნა ისეთი გარემო, სადაც ხელისუფლებაში მოსვლა, პოლიტიკური გავლენის მოპოვება არის შესაძლებელი მხოლოდ ფულის ან ძალადობის ხარჯზე. აი ესეთი რეალობა დაგვიწერა. დიახ, ლევან, ერთ-ერთი სადაც აქვს ფასი მხოლოდ ძალადობას და ფულს და დანარჩენს არაფერს ფასი არ აქვს. დიახ, ლევან, ერთი კითხვაც და ჩვენ დაგებშვიდობთ, აი ინტერვიუ გავიხსენოთ ისევ და იქ საუბარი იყო ანუ მერაბიშვილის შესახებ, ალბათ გახსოვთ ეს ნაწილი, როდესაც თქვათ ბატონო ბიძინამ თქვა, რომ მერაბიშვილმა მოიხადა სასჯელი და ამით უკვე ღირსეული კაცი არის, მოკლედ გახდა, ნუ ესეთი უკვე ღირსეული კაცი გახდაო, ხო? საინტერესოა თქვენი შეფასებით, თქვათ როგორ უყურებს ბატონო ბიძინას ზოგადად ასეთ, ანუ როგორ უყურებს აი მისი ღირებულებები როგორია, შეფასების ნაწილში როგორია, ხო? ანუ მოდი ასეთ რაღაც ავიღოთ, იყავი წინა რეჟიმის ხერხემალი, მოიხადე კონკრეტული სასჯელი და შეგიძლია თუ არა რომ გახდე ღირსეული კაცი. მოკლედ ეს იქნება ჩვენი ბოლო კითხვა და ამით დაგემშვიდობთ. როგორ ფიქრობთ ამ გვარი შეხედულებები, რას გვაფიქრებინებს? მონი თავადაც იცით პასუხი ამ კითხვაზე, რომ შეუძლებელია ადამიანი იყოს მკვლელი, ორ გვამს ითხოვდეს, ადამიანებს აწამებდეს, ქუჩაში ხოცავდეს და მეორე 8 წლიანი სასჯელის შემდეგ გახდეს ღირსეული კაცი. აი ეს არის, თქვათ, ბიძინა ივანიშვილის მორალი, რომელსაც საქართველოს არ იზიარებს.
უმრავლესობა და თვითონ ნაციონალურ მოძრაობაშიც ნიკამელიაც კი კაცად არ მიიჩნევს ვანო მერაბიშვილს, მაგრამ აი ივანიშვილი მიიჩნევს კმაყოფილია, ბედნიერია, მიდის და ბედის ანაბარატოვებს ამ ქვეყანას და მე მგონია რომ რაღაცას მოახერხებთ და გადავრჩებით და არ დავრჩებით თქვათ ისეთ ვითარებაში, სადაც ვანო მერაბიშვილს კაცი ქვია და ჩვენ რო შიმშილით კვდებით ამას ობიექტური მოცემულობა.